კინგსელებო, მოგესალმებით და გილოცავთ კინგსის 2015 წლის გაზაფხულის სეზონის დაწყებას. კინგსი გაზაფხულის სეზონს ინგლისური ენის ოლიმპიადით ხსნის. გთავაზობთ ოლიმპიადის პირველი ტურის ტესტების მიმოხილვას. წელს პირველად ინგლისური ენის ოლიმპიადას უერთდებიან კინგსის ახალი, ყველაზე პატარა წევრები, მეორე კლასელი კინგსელები. მოდით განვიხილოთ მეორე კლასის ტესტი. ტესტის ჯამური ფულა 100. ტესტი შედგება 4 სავარჯიშოსა და 1 ბონუს დავალებისგან. პირველ სავარჯიშოში მოცემულია ილუსტრაციები. მონაწილე ჩამოთვლითაგან უნდა აირჩიოს სურათის შესაბამისი სიტყვა. Match the words with the pictures. A. An apple. B. A ball. C. A banana. ეს სავარჯიშო 30 ქულიანია და 10 საკითხისგან შედგება. მეორე სავარჯიშოში მოცემულ სიტყვას მონაწილემ ჩამოთვლითაგან უნდა შეუსაბამოს სწორი ვარიანტი. მაგალითად, მოცემულია ცხენი. Which word is correct? A, B or C? A, a horse. B, a cat. C, a dog. ეს სავარჯიშო 20 ქულიანია და მასში 10 საკითხია. მესამე დავალებაში მონაწილემ უნდა შეარჩიოს ქართული სიტყვების სწორი ინგლისური თარგმანი. Match A, B or C with the Georgian translation. მაგალითად, მოცემულია რვეული. A, notebook. B, newspaper. C, magazine. ამ სავარჯიშოში 10 საკითხია და ის 30 ქულიანია. მეოთხე დავალება წინადადებების შევსებას ეხება. Choose the word A, B or C that best completes the sentences. მაგალითად, the dog barking. A, is, B, R, C, B. ეს სავარჯიშო 10 საკითხისგან შედგება და 20 ქულიანია. ტესტთან ახლავს ბონუს დავალება, რომელიც მონაწილეს საშუალებას აძლევს მოიპოვოს ბონუს ქულები. ბონუს სავარჯიშო 5 საკითხისგან შედგება და 15 ქულიანია. ეს დავალება სიტყვაში გამოტოვებული ადგილების სწორად შევსებას ეხება. იმედია ჩვენი მიმოხილვა დაგეხმარებათ, უკეთ მოემზადოთ ოლიმპიადისთვის და გადახვიდეთ მომდევნო ტურში. ჩვენ კინგსელები ვართ და ჩვენი წარმატება საზღვრებს გარეშეა.